დღეს ვსაუბრობთ წინა თვალის აწევაზე. საერთოდ რაში გჭირდება რომ წინა თვალი ავწევთ? ისაც მშვიდად წყნარად დავდივართ ქალაქსა თუ მთაში. მაგრამ შენ თუ იცი წინა თვალის აწევა, ამ შემთხვევაში ძალიან მარტივია ახვიდე მაგალითად ტროტუარზე. თუ დადიხარ მთაში და გზაში გხვდება ჩამოვარდნილი ხე ან ქვები, წინა თვალის აწევა გეხმარება რომ დაუბრკოლებად და შეუჩერებლად გადახვიდე გზაზე. დღეს განახებთ საბაზისოდ წინა თვალის აწევას, რომელშიც გეხმარება თლიანად თქვენი სხეული. ხრებით უნდა ჩააწვეთ წინ ამორტიზატორს თუ გაქვთ, თუ არა და მეორე ვარიანტს თავისუფლად განახებთ, უნდა ჩააწვეთ ხრებით და ამოწიოთ. თუმცა მხოლოდ ჩაწოლა და ამოწევა არაფერს არ გიშველეთ. მნიშვნელოვანია გამოიყენოთ თქვენი სხეულიც. გულისხმობ რას? თქვენ როცა ჩააწვევთ წინ ამორტიზატორს, სხეული გადახარეთ უკან. გარდა იმისა, რომ თქვენ ხრებით და ხელებით აწვევთ წინ ამორტიზატორს და შემდეგ სხეულს ხრით უკან, მნიშვნელოვანია პედლების მდგომარეობაც. რა თქმა უნდა გქონდეთ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და ამავდროულად ქუსლები უნდა გქონდეთ ქვემოთ დახრილი. ანუ დაახლოებით ეს. თუ თქვენ დეტალურად გაინტერესებთ როგორ უნდა აწვევთ წინა თვალი, დამიკომენტარეთ და ჩვენ YouTube-ზე აუცილებლად ჩავწერთ სრულ ვიდეოს. ზოგადად მსგავსი უნარების გამთარებას ჭირდება დრო. ამიტომ არ დაყავთ ფარხმალი, უბრალოდ ხშირად სცადეთ, დააკვირდეთ თქვენ სხეულს და ყველაფერი გამოგივათ. რაც შეეხება თუ მეორნაირად როგორ შეგიძლია წინა თვალი აწიო, გამოვყევი და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად განახებ.